ხუთებერვალს ხიზირში ხეების გადატანის დროს დაკავებული აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ელგუ ჯაბაგრატიონი ბათუმის საქალაქო სასამართლომ გაამართლა და მის მიმართ საქმის წარმოება შეწყვიტა. რაც შეეხება ინციდენტის დროს დაკავებულ მეორე პირს, სასამართლო ბონდო თედორაძესთან მიმართებაში მხოლოდ სიტყვიერი გაფრთხილებით შემოიფარგლა. მოსამართლე ლაშა თავართკილაძემ დღეს საკუთარი გადაწყვეტილებაც განმარტა და განაცხადა, რომ იმ შემთხვევაში, თუ ელგუ ჯაბაგრატიონის ავტომობილი მოძრაობას აფერხებდა, საპატრულო პოლიციას მისი ევაკუაცია უნდა მოეხდინა. ნაციონალურ მოძრაობაში განმარტავენ, რომ სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილებით კიდევ ერთხელ დადასტურდა ის გარემოება, რომ ისინი პოლიტიკური მოტივით დააკავეს. მოპასუხე მხარის იურისტი ბონდო თედორაძესთან მიმართებაში ბათუმის საქალაქო სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილების გასაჩივრებას არ გამორიცხავს. სასამართლომ ფედერალური საქართველოს ადმინისტრაციული სამართლის დარბაზის 170 საბიხე, 276, 272, 273, 279, 289 მოკლედი და დაადგინა. შეწყდეს ადმინისტრაციული სამართლის დარბაზის საქმის ჯეროგრაფიის მიმართ საქართველოს ადმინისტრაციული სამართლის დარბაზის 170 საბიხე უკვე გათვალისწინებული გადასხმების ჩადენაში ადმინისტრაციული სამართლის დარბაზის შემთხვევის არარსებობის გამო. ბონდო თედორაძე ცნობილი იქნა სამართლის დარბაზის საქართველოს ადმინისტრაციული სამართლის დარბაზის 173 მოკლედი გათვალისწინებული გადასხმების ჩადენაში და ადმინისტრაციული სამართლის დარბაზის კოდექსი 22 მოკლედი საფუძველზე მას გამოცხადო სიტყვიერი შენიშვნა. სასამართლომ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ პოლიტიკური ნიშნით ვიყავით დაკავებული და უშუალოდ ბიძინა ივანიშვილის, გაბრაზებული ბიძინა ივანიშვილის მიერ ბრძანების მიხედვით ვიყავით დაკავებული. ეს იყო დასტური იმისა, რომ იყო პოლიტიკური ნიშნით დაკავება. საპატრულო პოლიციამ უკანონოდ მალევე საჭოს დეპუტატი 12 საათის განმავლობაში ამყოფა დროებით დაკავების იზოლატორში და მე მინდა უთხრა ბიძინა ივანიშვილს, იქნებ გადმოგვცეს გრაფიკი, როდის აპირებს სამხედროების გადატანას და როდის აპირებს გზის ავტომაგისტრალის თუ რკინიგზის გადაკეტვას, რომ ვიცოდეთ მოსახლეობას დაუდგეთ გვერდით. ჩვენ თავიდანვე ვაცხადებდით, რომ სამართალდარღვევა ჩვენ ეგ ადგილზე არ ჩაგვიდენია. დღესდღეობით სასამართლო რანგირების მიხედვით ღებულობს გადაწყვეტილებებს. სამწუხაროდ მე უმაღლეს საბჭოს დეპუტატი არა ვარ და ეტყობა ამის გამო გამოიტანა ჩემს მიმართ გამამტყუნებელი გადაწყვეტილება, თუმცა თავს არ ვფლი სამართალდამღვევად და ჩემს ნაწილში აუცილებლად იქნება გასაჩივრებული. დღეს სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ არათუ მისი პატიმრობა უკანონო იყო, საერთოდ მის ქმედებაში ადმინისტრაციულ სამართალდამღვევას ადგილი არ ქონია. ეს ცალსახადმეტყველებს იმაზე კიდევ ერთხელ, რომ 5 თებერვლის დაკავება ელგუ ჯაბაგრატიონის მიმართ იყო პოლიტიკური ნიშნით. ასევე იყო ჩვენი მოსაზრებით ბონდო თედორაძის მიმართაც, სასამართლოს გადაწყვეტილებაც ამაზე მიუთითებს. ბონდო თედორაძის ქმედებაც სასამართლომ უმნიშვნელო დარღვევა შეაფასა და სიტყვიერი გაფრთხილებით შემოიფარგლა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ბონდო თედორაძის ნაწილში მაინც გავასაჩირებთ, რომ ფაქტობრივი გარემოების შეფასების საკითხთან გვექნება კამათი,